რესპუბლიკების ერთიან ოჯახში, ერთი შეხედვით ხავერდოვანი სიმშვიდისა და სტაბილურობის პირობებში, ქართულ საზოგადოებას საბჭოთა საქართველოს წინაშე არსებული ისტორიული გამოწვევების მიმართ ყოველთვის პრინციპული პოზიცია ჰქონდა. იყო სისხლიანი 1956 წლის 9 მარტი. რუსეთის ჯინაზე ქართველი ბელადის პრესტიჟის დაცვის მიზნით გაერთიანებული ადამიანებით. საბჭოთა რეჟიმის სუსხითა და სხვანაირი საზოგადოებით. მე მახსოვს 9 მარტი 56 წლის. როდესაც ქუჩაში მოხდა ხვრეტა, დაიხვრეტა 500-დან 1200-მდე ქართველი ახალგაზრდა. მე მაშინ ეთიკურა დაჭერილი ვიყავი, მოგამოვედი, რომ შევხედე ამ საზოგადოებას, რადგან მიამეს. ეს იყო მებრძოლი საზოგადოება, რომელსაც ლპობის ნასახი არ ჰქონდა. 10-ში, ესე იგი ხვრეტის მეორე დღეს, გამოსული იყო ხალხი ქუჩაში. გამოსული იყო, აქეთ იდგა მეორე პოლკი, აქეთ ხალხი, რამდენიმე ადგილას. და მიეტანათ იერიში, არ მიეტანათ, მიეტანათ, არ მიეტანათ, ხოლმე ცოტაცნობა. ეს გზადობა დიდი. ხალხი ამ უკვდისთვის მზად იყო მასობრივად. და გარდა იმ ჩეკისტებისა და პატრუშაკებისა, რომლებიც იქით იყვნენ, თვითონ საზოგადოებაში მზარი არ იყო. ჟანუნაძეს ხელები აი აქამდე ჰქონდა სისხლში, ბავშვების სისხლში. მართალია, ის თვითონ ამაში არ მონაწილეობდა, მაგრამ მას შეეძლო გაეფრთხილებინა ხალხი, ბოლოს რაღაცნაირად მისი დასტურიც როგორღაც მიიღეს. ამიტომ მას ეს დანაშაული აკმარეს, მას მეტი ღალატი აღარ თხოვეს მისი მართველობის განმავლობაში. ჟავანაძე მიცა მასას ქურდების თავისუფალი საშუალება. ი ქურდა მოიპარე რამდენიც გინდა, სახელმწიფოს მოპარე. ამან ხალხი გარყონა. ამიტომ ეროვნული მოძრაობის ამ ახალ ტალღას, რომელიც 80-იან წლების დასაწყისში აგორდა და მანამდისაც, ამას უკვე სხვა მასა დახვდა ვიდრე მანამ. მე მახსოვს ჩემი თავი, როცა ახალგაზრდა ვიყავი და თბილისში, ნუ თქვათ ასე, ვიღვიძებდი თბილისში. ამ გაღვიძების მთავარი მექანიზმი, არ ვიცი როგორ თქვა, იყო განცდა სიბნელის, უსამართლობის და ძალადობის და ტყუილის, რომელიც როგორც ოკეანე იყო ჩვენს გარშემო. და სულებით არა ჰქონდა მაშინ მნიშვნელობა იმას, რა რა ხდება მოსკოვში და ეს რუსების ბრალია თუ ვისი ბრალია. ეს იყო ჩვენი ცხოვრება ქართველების და ქართველების მიერ ნათქვამი ტყუილი, ქართველებში დაარსებული სიბნელე, მოძალება. აპირდაპირ სახეშვილები უბნევიან ტყუილსაც, ან თვალსაც ახალ მხარდებენ, გაწმენენ უსამართლოდ რაღაცას, გახჩობენ, გუნავენ. და ესეთ კმაც არ შეგიძლიან არაფრის, იმიტომ რომ ენა გარშემო, ენა ბუნებრივი ენაც გახდა ოფიციალური და რაღაცნაირი რიტუალური. და ენაში რაც გტკივონდა, ის სიხარული იყო. რაც არა ქონდა, ის იმით თვითონ ვიყავი მდიდარი ენაში ყველა. საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტი მიიდან დასმამდე, რომ დაავტოვოთ, შეინარჩუნოთ ფორმულირება, რომელიც ითვალისწინებს სახელმწიფო ენა ქართული ენის გამოცხადებას. 1968 წლის 14 აპრილის შემდეგ, როდესაც საერთო ეროვნულმა პროტესტმა ქართულ ენას სახელმწიფო ენის სტატუსი შეუნარჩუნა, მასობრივად ეროვნული თვითშეგნების განცდის გამძაფრება მეოცე საუკუნის 80-იანი წლების ბოლოს, საბჭოთა იმპერიის მსხვრევის პარალელურად დაიწყო. ამ დროს გააქტიურდა დისიდენტური მოძრაობა და თითქმის იატაქვეშეთიდან გამოვიდნენ ეროვნული მოძრაობის ლიდერები. ნურავის ნეკნები ის ილუზია, რომ ეროვნული გამოთავისუფლებული მოძრაობა დაიწყო, იმიტომ რომ წვანე შუკი იყო მიცემული ზევი და ერთა შემთხვევაში. ჩვენ გვიხდებოდა, ესე ვთქვათ, ბრძოლა უმძიმესი წინააღმდეგობის პირობებში, როდესაც
ტოტალური დევნა და კონტროლი ხორციელდებოდა ჩვენზე საბჭოთა უშიშროების კომიტეტის და სხვა ძალოვანი სტრუქტურების მხრიდან მუდმივი თვალყური დევნა, დარბევები, დაჭერები. ასეთ ვერც გონია გარბაჩოვმა რომ გამოაცხადა ეს გლასნოსტი და პერესტროიკა დამთავრდა იქ. აჰა, უშიშროების კომიტეტიც არსებობდა, დევნაც იყო, დარბევებიც თქვენ გახსოვთ ეს ყველა. იატაკოს არცერთი არ ყოფილა, ყველა მოქმედებდა ძალიან ღიაც, ძალიან თავისუფლად მოძრაობდნენ, მოქმედებდნენ, ფინანსდებოდნენ კიდევაც ზოგიერთები, მაგრამ მათ მიმართ ახლა რეპრესიების მხრივ მე ახლა ვერცერთი მათგანი ვერ წამოაყენოს ბრალდება. პირადად იცნობდით ამ ადამიანებს? რასაგულია ვიცნობდი. იქამდე სანამ ისინი გააქტიურდებოდნენ და უშ. არა, სანამ გააქტიურდებოდნენ, მე ვიცნობდი, მაგალითად თამრიგო ჩხეიძეს ვიცნობდი საქტიურული ჯერ კიდე 78 წელს და ეს და 83 წელს, როდესაც გიორგიევსკის ტრაქტატის 200 წლისთავის აღნიშნა ხდებოდა. ვიცნობდი მერაბ კოსტელას, რომელიც მაშინ დაკავებული იყო ზვიად განსახორდიას. ყველა სანამ ზურაბ ჭავჭავაძეს ვიცნობდი ძალიან კარგად. პარალელურად მოდა მეტამინის პოზიციებზეც, უბრალოდ მასობრივი რეპრესიებზე რა წავიდნენ. უბრალოდ არ წავიდნენ, ზოგ ვერ წავიდნენ უკვე არ არის. არ წავიდნენ. და ესეც კარგია, კი ბატონო, კარგია, რომ ჩვენ ქართველებმა, ლატვიელებმა, ლატვიელებმა, ესტონელებმა, იგივე აღმოსავლეთ ევროპის ერებმა შედარებით ნაკლები უსწრაფის ფასად მოიპოვეთ თავისუფლება, იმიტომ რომ თქვა ეროვნული მოძრაობის დაწყებამდე 20-30 წელს და იგივე ჩეხეთში და იგივე უნგრეთში ათასობით ადამიანი დახუცეს, მაგრამ არ განთავისუფლებულა. ეს პროცესი მარტოეთი ხალხის ძალისხმების შედეგია, ესა და ამის ახასიათებს უსაქმო მიმოქმედება ტელეფონზე თავისუფლად მიიწერნ და იქ არ არის ზნეობრივი. იმასაც თავისი მნიშვნელობა ჰქონდა, სოფლიოში ა პროცესი იყო, გარბიჩოს თავის დამსახურება ჰქონდა, მაგრამ დამოუკიდებლობა ვერ მოეთხოვა ქართულეს, არავინ არ გაჩუქებდა წვილია. რეფორმები, რომელიც 70 წელს მიტანებული საბჭოთა იდეის რეანიმაციას ჭირდებოდა, დროულად არ განხორციელდა. ამდენად თავად კომუნისტები მიხვდნენ, რომ საბჭოთა იმპერია სოფლიო ეკონომიკისა თუ პოლიტიკის ფერხულში საჭირო კენკს ვერ მიაგნებდა და მისი მსხვრევა საკუთარი ვეხილით დაიწყეს. თავდაპირველად ეს პროცესი დასავლეთის ზეწოლით, მიხეილ გორბაჩოვის მიერ გამოცხადებულ ერთი შეხედვით მშვიდ და უწყინარ ლოზუნგებში გამოჩნდა: გარდაქმნა, დემოკრატია, საჯაროება. და ეს ხდებოდა, იმიტომ რომ ეს ხო იზოლირებული არისო, იყო მსოფლიო ეკონომიკის, აიდეური განვითარების, კულტურის კონტექსტში და ვერ გაუძლებდა კონკურენციას. მითუმეტეს იგი შეერეგა ამერიკის შეერთებულ შტატებს, და ეკონომიკა უკვე სულზღაფავდა, საბჭოური ეკონომიკა. მერე ძალიან ოდიოზური რეჟიმი გახდა, ადამიანის უფლების დაცვის მხრივ, დემოკრატიის. ეხლა გამოჩნდა მითონ ეს ჩვენი ნოვატორები, გორბაჩოვის გუნდი, რომელთაც უნდოდა შეკეთება სოციალიზმის ჰუმანური სახით. და შეკეთება, ასე ვთქვათ, ამის ამ წყობილებს და არ გამოვიდა საბჭოთა წყობილების შეკეთება, არ გამოვიდა. გარდაქმნის სულზე. გარდაქმნის. გარდაქმნის ამდე. გარდაქმნის გჯერა. აღიარა საბჭოთა კავშირმა, რომ არსებობს რაღაცა ნორმები ცხოვრების, რომელიც ექვემდებარება საერთაშორისო კონტროლს. ანუ ადამიანის უფლებების არსებობა აღიარა, როგორც ფაქტი. ეს იყო პირველი, ასე ვთქვა, დიდი მასშტაბის ტორპედო, რომელიც შეუგდეს ამ საბჭოთა წყობილებას. ამან იმუშავა. საბჭოთა კავშირი იძულებული გახდა, რომ ესიმულანტა ადამიანური სახე მაქვსო. ესიმულანტა ორფერზე დაბივარო. მოიდომეს მათ, ასე ვთქვა, ჩარევა მსოფლიო საზოგადოებაში, რომელიც ორფერზე დადის. ეს მათთვის განაჩენი იყო. მაგრამ იძულებული გახდა, რომ ესნა ბიჭი გადაედგა. აი ამის ფონზე, უკვე შეიქმნა რაღაცა დისიდენტული მოძრაობის შესაძლებლობა. ესეთ ისტორიული პროცესები ავტომატურად კი არ ხდება. ეს არის ადამიანური ძალისხმევების და ამავე დროს ობიექტური კანონზომიერების შედეგი. ამ განაწყობამ საბჭოთა ადამიანებს ცნობიერების ტრანსფორმაცია მოსთხოვა და გააჩინა მთავარი ამოცანა: ყველას მაქსიმალურად გონივრულად გამოეყენებინა ეს ხელსაყრელი ისტორიული მომენტი. ამ ცოცხალი სხეულისთვის, რომელსაც საქართველო ქვია და რომლის ნაწილი მე ვარ და თქვენ და ჩვენი მეგობრები, ნაცნობები, ნათესავები და ასე შემდეგ, ამ სხეულისთვის
დადგა რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული მომენტი. Да, а момент ის გაგება და ახსნა დაკავშირებულია წარსულის წარმოდგენასთან. Пасუხთან იმაზე რა არის წარსულის პრობლემა და რა წარსული ლაპარაკობს ჩვენში. უეჭველად ლაპარაკობს. ეს ისტორიული მომენტი ასოცია რომ მე ფიქრობ რომ ჩვენთვის აი ამ სხეულისთვის დადგა ჟამი გარკვეული ველიდან გამოსვლისა და სხვა ველში შესვლისა. რას ეძახი ველს? ველი არის რაღაც, ვთქვათ, რაღაცა სოციალური, ისტორიული სივრცე, დასტრუქტურებული რაღაც ძალებით. ეს ძალები ადამიანებში ცხოვრობენ, მოქმედებენ და ეს ძალები არის პათოსები, ვნებები. წარმოდგენები, სრულები და ფსიქიური ენერგიები. ამ საგანმანათლებლობაში პირად ვეთ კომუნისტური პარტიის წინაშე, რომ მუდამ ვიქნებით მამათა საქმის ერთგული, ვიშოვეთ ისე, როგორც ამას გასწავლის დიდი ლენინი, როგორც მონიტორებს მშობლიური კომუნისტური პარტია, და ეს ყველას მთელი კომკავშირული მცდელობებითა და სიმართლით, ჟღერდეს თავდადებითი საპირე სიტყვები, ერთგულად დაიცვათ სოციალისტური რევოლუციის მონაპოვრები, თავდადებით ველწაკუოთ ჩვენი პარტიისა და ხალხის დიდ საქმეებს, მთელი ახალგაზრდული ძალა და უნარი მოახმაროთ სოციალისტური სამშობლოს ძლევამოსილ წინსვლას. ბატონ ჯუმერ, 80-იანი წლები, მე-20 საუკუნის 80-იანი წლები საქართველოს ისტორიაში არის ეპოქალური ცვლილებების დასაწყისი, არა მხოლოდ საქართველოს ისტორიაში, ზოგადად საბჭოთა კავშირის ისტორიაში. ეს ცნობილი გარდაქმნა, საჯაროობა, დემოკრატია. აი თქვენ მაშინდელი საბჭოთა საქართველოს პირველი პირი ბრძანდებოდით, რამდენად მზად იყო საქართველოს მოსახლეობა პირადად თქვენ აი ამ ცვლილებებისათვის? არა, გარდაქმნა აუცილებელი იყო, ამას მეგონი ყველა ნორმალური ადამიანი ასე ფიქრობდა. ახლა როგორ ვიყავით მზად, ეს მეორე განმა შემდგომა ცხოვრებამ გვიჩვენა, რომ ყველა მერტნერად ვერ წარმოიდგინა, რას ნიშნავდა თავისუფლება. თავისუფლებას აქვს თავისი ახლა პარამეტრები, არა განსაზღვრა რა დოზით როგორ, მაგრამ იმ გარკვეულწილად იმ ტოტალიტარული რეჟიმის შემდეგ საკმაოდ რთული იყო გადასვლა უმთქმელულად. ეს ტკივილი ყველაზე მეტად ჩვენ განვიცადეთ საქართველოს. სხვა ქვეყნებმა, ვისაც მეტნაკლებად უფრო უკეთესი განოცდილება ჰქონდა წარსული, მე მაგ ბალტიის პირეთი და კიდევ, ნუ, მე არ მინდა ახლა მოლდავეთი და ახლა სხვა რესპუბლიკებს არ შევეხები, ჩვენზე ძალიან უარყოფითად იმოქმედა იმდენად, რამდენად არ მოხდა საზოგადოებრივი აზრის ჩამოყალიბება, რა გვინდა ჩვენ. დამოუკიდებლობა მარტო არ ნიშნავს, რომ ლოზუნგით გამოხვიდე და დამოუკიდებლობა გამოაცხადო. დამოუკიდებლობას აქვს თავისი ყველა წინაპირობა. თუ ქვეყანა დამოუკიდებელია, როგორც ოჯახი უნდა იყოს დამოუკიდებელი და რომ იყოს სხვაზე, არც სახელმწიფო არ იყოს სხვაზე დამოუკიდებელი. თუ არ აქვს შენი ეკონომიკა, თუ არ აქვს შენი სოციალური ინფრასტრუქტურა, რომელთაც უზრუნველყოფილი არის საზოგადოების ყველა წევრი, თუ არ აქვს პერსპექტივა ეკონომიკის განვითარების, რეგი არ არის დაკავშირებული, ინტეგრირებული არ არის იმ მოწინავე ქვეყნებთან და იმ ეკონომიკასთან, რომელსაც იმ ქვეყნებმა მიაღწიეს, ამ შემთხვევაში ქვეყანას არავითარი პერსპექტივა არ ექნებოდა. ერთი საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში თუ ხარ, რომელიც იყო ერთიანი ცენტრალიზებული სისტემა, როგორ შეიძლება იქ ეკონომიკური დამოუკიდებლობა მოიპოვოს და ყველა, ესე იგი, აბსოლუტურად ყველაფერი ერთმანეთთან იყო იქ გადაჯაჭვული, ხო? ეს თავისთავად უკვე დემაგოგია იყო. მაგრამ აი ესეთი სიტყვა, ჩვენ მზად ვართ, არ მზად ვერაზოს ვერ იქნები, თუ შენ თვითონ არ მომზადდი. თუ შენ არ მოგამზადდეს, თუ სიტუაცია არ მოს, თუ შენი თავი შენ თვითონ არ მოამზადე. ამიტომ ეს ლოგიკა არასწორია, რომ ესე იგი იყო თუ არა საბჭოთა ადამიანი მზად, საბჭოთა ადამიანი საერთოდ აბსტრაქტული ცნება. ეს ქართველი ადამიანი. პიროვნების სიდიადე განისაზღვრება იმისა მიხედვით, თუ რამდენად უსწრებს ის დროს. ანუ რომ ის დაურო საზოგადოება 10 ცხლა არის მზად, იმიტომ ვაცხადებ, რომ საქართველოში ქართველების 80% არიან მონები. მაგრამ ამა თუცად ჩვენ ეს ადამიანის მონი მზად, მე ირაკლი წერეთეს მინდოდა, რომ ის არის რომელმა წარმოშვა დავითარ მეშენებელი, შოთა რუსთაველი, ვახტანგ გორგასალი, ვაჟა ფშეული და პროფესორ ყოფილიყო თავისუფლების დემოკრატიული კატასტროფა.
დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის ხალხის მზადებაზე ფიქრი ეროვნული მოძრაობის ლიდერებმა საბჭოთა იმპერიის დანგრევამდე გაცილებით ადრე. ერთი მრგვალი მაგიდის ირგვლივ დაიწყეს. სწორედ ამ პერიოდში ხდებოდა თავად ლიდერთა ცნობიერების ტრანსფორმაცია და კუთვნილი ადგილის ძიება ახალ პოლიტიკურ რეალობაში. ეს პაპაჩემის დანატოვარი მაგიდაა, ჩემთვის ძალიან ძვირფასი, უპირველეს ყოვლისა იმიტომ, რომ სწორედ აქ დაიწყეთ 87 წელს ჩვენ შეკრებები. გარკვეული წარმომადგენლებმა მომავალი ეროვნული განთავისუფლებელი მოძრაობის, კონსტანტინე გამსახურდია კოკოგან, რომელიც ჩემი ახალგაზრდობის მეგობარი იყო, ირაკლი წერეთელმა, მერაბ კოსტავამ, დათო ტურაშვილმა, მახსოვს თედო პაატაშვილის სხვები, მე კარგად ფასობ ის დღე, როდესაც აქ ბატონის ზვიად გამსახურდია კვესტუმრა. ისეთ რა მე რაღაცნაირად ფართოვდებოდა ეს წრე და ეს მაგიდეს ეს არც ყოფნიდა ამ მაგიდის მასშტაბები. ხან აქ ვიკრიბებოდით, ხან სხვაგან ვიკრიბებოდით, მახსოვს როდესაც ეპატეჟებოდით არამხოლოდ ესე ვთქვათ პოლიტიკური საქმიანობაში ჩართულ ხალხს, ასევე მეცნიერებს, მაგალითად მერაბ მამარდაშვილს, მახსოვს ძალიან საინტერესო მისი საუბარი მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. ესე იგი ჩვენ შეიძლება როგორი ვიცი თან იყოს დისკუსია, ანალიზი ყოველივე იმის რაც ხდებოდა მაშინ საბჭოთა კავშირში და მთლიანად გლობალურად სოფლიოში, აი ეს ძვრების პროცესები და თან უშუალოდ ყველაფერი საქართველოსთან მიმართებაში ანალიზდებოდა და მე უკვე გადადიოდა პრაქტიკულ საკითხებს, აი რა შეგვიძლია გავაკეთებინა. მაშინ სრული კოორდინაცია და მოვლენათა ანალიზი მართლაც არსებობდა. თუმცა დიადი მომავლისათვის ბრძოლის გზაზე ყველამ ბელადი სრული ვერ მიიღო და ეროვნული მოძრაობის ლიდერებიც ქართული წესისა და რიგის მიხედვით მალევე დაიღალნენ იდეალებისაგან. კონფრონტაციას რეალურად სხვა საფუძველი ჰქონდა. კონფრონტაციის მიზეზი იყო არა არჩევნებისადმი განსხვავებული, რეალურად გუცფერად ვთქვით, არამედ განსხვავებული დამოკიდებულება თვითონ ეროვნული მოძრაობის გარკვეული ლიდერების მხრიდან ერთმანეთისადმი. გამიგეთ? და ამიტომ პასუხისგებლობა ფაქტიურად აემ დაპირისპირებას ორივე მხარესაც. და ნებისმიერი ხალხების მიზანი უნდა იყოს ერთი, სრული პოლიტიკური განხეთქილებამდე და კონფრონტაციამდე ლიდერებმა საზოგადოებაში ეროვნული თვითშეგნების ამაღლებისათვის ბრძოლა ერთსულოვნად დაიწყეს. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის თარიღს. ამ თარიღს დღეს არ ვიშავთ საქართველოს ფერი ბატონიერი, მაგრამ ჩვენ ხაზი უნდა გავუსვათ იმას. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ თარიღს არ ვიშავთ. რეალური დამოუკიდებლობა ჯერ ჩვენ არ გაგვაჩნია და არც დაზეიმობა ძალიან ბევრი რა. პირველი ნაბიჯი საქართველოს დამოუკიდებლობის დღის 26 მაისის აღნიშვნასთან დაკავშირებით მასშტაბური საინფორმაციო საგანმანათლებლო მიტინგის ჩატარება იყო. მაშინ ეროვნული განთავისუფლების მოძრაობა როცა დაიწყო, ჩვენ დავგეგმოთ 26 მაისის აქცია პირველად, რომ აღგვენიშნა 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და როცა შევიკრიბეთ, ამასთან დაკავშირებით დაიწყო კამათი, სავსებით ლოგიკური, იმიტომ რომ ბევრი ამბობდა, რომ ზოგიერთი ამბობდა, რომ მიტინგის გამართვას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ადამიანებმა საზოგადოების 90%-მა, ალბათ შეიძლება უფრო მეტად, არ იცის ელემენტარულად რა არის 26 მაისი. მაშინ მართლაც და ადამიანებმა ბევრმა ყოველ შემთხვევაში არ იცოდნენ, რომ 26 მაისი ეს იყო საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და რომ 1918-21 წლებში საქართველო იყო დამოუკიდებელი სახელმწიფო. ამიტომ იყო ეგეთი ასო, მოდი ჯერ ეგება საგანმანათლებლო რაღაც ხასიათის ისინი ღონისძიება მოვაწყოთ კონფერენციის, გავავრცელოთ ბუკლეტები ისინი, რომ ხალხმა გაიგოს რა არის 26 მაისი. ცოტა ცინიკური დამოკიდებლობა, როცა განმანათლებლობა უკვე დამთავრდა.
გამსახურდია შემდეგ არაქტიონის შემდეგ იგივე ოთარჭერაძის შემდეგ ჩვენ რა უნდა რანეთურა განგვინათლებინა ერი ქართველეს განგვინათლებულობა არაფერ შეიძლება იმიტომ რომ ძალიან განათლებული და ძალიან უჭირია მაგრამ აი თავისუფლება ჭირდებოდა იმიტომ რომ ერი იყო ოკუპირებული და ანექსირებული და რა უწევაც ვილაპარაკოთ დღევანდელთაც იმას მოწევს რომ თავისუფალი ადამიანი რასაც ჰქვია ეს საქართველოში ეხლა პრობლემაა იმდენაც არის და ანუ მე ჩქუბობდი ამაზე და მეკარი მე ვარ განმანათლებლობელი მოძრაობის ლიდერი და ვისაც გინდათ განმანათლებლობა ანათლებ ორი და მე უნდა ვიბრძოლო თავისუფლებისადმი და სულ ჩქუბი ვიქნები მიტინგებიდან მანიფესტაციები ეროვნული თვითშეგნების ამაღლებისა და საზოგადოების ცნობიერების ტრანსფორმაციისათვის მართლაც ყველაზე კარგი ხერხი აღმოჩნდა. ეს ის პერიოდი იყო, როდესაც ხალხისგან წამოსულ ნებისმიერი სახის პროტესტს, როგორც ცენტრალური, ისე ადგილობრივი ხელისუფლება ლოიალურად ხვდებოდა. კომუნისტები 26 მაისის ოფიციალურად აღნიშნავს მართლაც დასთანხმდნენ. ამ მოვლენის შესახებ იუწყებოდა 1988 წლის 25 მაისის გაზეთ კომუნისტის პირველი გვერდიც. ერთსაც მოგახსენებთ და შეგიძლიათ ეს კიდე გადაამოწმოთ, ნახოთ რომ 26 მაისის დამოუკიდებლობის აღნიშვნის დღე პირველად მე გამოაცხადე. ეს გამოქვეყნდა კომუნიში, რომელიც არის სიამონათე. ამის თავებაზე მე შენიშნა მივიღე მოსკოვში ერთ-ერთმა მაღალ ჩინოსანმა, რომელიც იდეოლოგიას ხელმძღვანელობდა, რას ნიშნავდა 26 მაისი. როცა აუხსენე მე რას ნიშნავდა, რასაგვარია მან კი მივიღე ჩემი პასუხი, მაგრამ როგორ დააკმაყოფილა და როგორ დააკმაყოფილა თავი, მე ამის თქმა ეხლა არ შემიძლია. დაჩვენ უნდა მიახლოთ ახალ 26 მაისს, რომელიც აღარ შეიცვლება, რომელსაც აღარ შეცვლის ახალი 25 თამარველი. ახალი 25 თამარველი აღარ უნდა გამოვარდეს. გამოვარდეს ულხელიყოს დამოუკიდებელი, თავისუფალი, დემოკრატიული საქართველო. მაშინ პროტესტი როცა გამოიხატებოდა საზოგადოების მხრიდან, თუ კი ეს მოხდებოდა, რა თქმა უნდა ძალიან სარისკო იყო, მაგრამ თუ კი ხდებოდა პროტესტი საზოგადოების მხრიდან, მას ყოველთვის უფრო მეტად მოსდევდა ხოლმე შედეგი და უფრო ეფექტური იყო ეს პროტესტი, ვიდრე უკვე შემდგომ პერიოდში, როცა ეს პროტესტი გარკვეულად გააუფასურდა, ასე რომ ვთქვათ, და დღესაც კი ამ საზოგადოებრივ პროტესტს ისეთი შედეგები არ აქვს დღეს, როგორც ჰქონდა მაშინ. ტრანსკავკასიის რკინიგზის ბარბარასული პროექტის ჩახშლებას და მან მიაღწია მიზანს. შედეგი გამოიღო პირველმა მასობრივმა საპროტესტო ტალღამაც, რომელიც ტრანსკავკასიური რკინიგზის მშენებლობის გამო ახლად ფეხადგმული სტუდენტური მოძრაობისა და ინტელიგენციის ეგიდით აგორდა. სარკინიგზო მაგისტრალ საქართველოს ტერიტორია ხევსურეთიდან სამხრეთით თბილისამდე უნდა გადაეკვეთა, რომელიც ჩვენს ქვეყანას არამხოლოდ ეკოლოგიურ კატასტროფას უქადდა. ეს იყო პირველი ფართომასშტაბიანი საპროტესტო მოძრაობა კავკასიონის გულისა და მასტაკისის ველზე არსებული უნიკალური არქეოლოგიური ძეგლების გადასარჩენად. ადგილი ქონდა ეგეთ ამბავს, რომ ესე იგი გადათხარეს საფლავების, რომ არქეოლოგებს არაფერი არ უკითხიათ. ტრანსკავკასიური რკინიგზა აი სტუდენტთა ერთი ჯგუფისათვის, ფილოლოგების ერთი ჯგუფისათვის, მაშინ აღმოჩნდა ის პრობლემა, რომელშიც ჩვენ მოვახდინეთ ჩვენი თავისუფლებისათვის ბრძოლის მანიფესტაცია, შეიძლება ითქვას. იმიტომ რომ ტრანსკავკასიური რკინიგზა გარდა ბევრი სხვა პრობლემისა, მაშინ უკავშირდებოდა ეგრეთ წოდებული რუსიფიკაციის პრობლემასაც და ძალიან ტკივნეულად აღიქმებოდა ეს მაშინდელ საზოგადოებაში. თუმცა ეს საზოგადოება იყო საკმაოდ ვიწრო, ვინც იმ ადამიანების ჯგუფი, რომელიც აი ამ პრობლემაზე ფუნდამენტურად მუშაობდა. ამ პერიოდში ჩვენ მოგვიხდა ურთიერთობა ქართული საზოგადოების ძალიან მნიშვნელოვან სეგმენტთან, ანუ იმ ადამიანებთან, რომლებიც ყველაფერს უდგებოდნენ დიდი პასუხისმგებლობით და დიდი პროფესიონალიზმით. ჩვენ თავიდანვე ინფორმირებული ვიყავით, რომ ასეთი მაგისტრალის გაყვანას აპირებდნენ და ნამდვილად უნდა გითხრათ, რომ იგვაჩნდა, რომ ეს იყო კიდევ ერთი ტრასა და გზა, ასე ვთქვათ, საქართველოს დაღუპვისკენ მიმართული. ჩვენ მივედით რამდენიმე კაცი პატიაშვილთან, ველაპარაკეთ,
პატიაშვილი ძალიან დინჯად და დაფიქრებულად მოიქცა. მან ერთშვენიერ დღეს შემოგვიცვალეს, რომ აი ამ და ამ ადგილას მობზანდით იქნება ავტობუსები, რომ გავიაროთ ეს გზა. და იყო ძალიან რთული მდგომარეობა იმ მხრივ, რომ ბევრი უჭერდა მხარს ამ გზის გაყვანას. არა მარტო მთავრობის წარმომადგენლები, ბევრი ინტელიგენციის წარმომადგენლები ზოგიერთები უჭერდნენ მხარს. ყველაზე მძიმე იყო ის გარემოება, რომ უკვე მუშაობა დაწყებული იყო. გზა იქნება, არ იქნება, ამ მხარეს ჭირდება მოლაპარაკება, ხომ ასე? ამჟამად მუშაობა მიმდინარეობს იმ მოცულობით, რომ რაც დაწყებულია, ეს რაღაც ლოგიკური იმამდე დამთავრდა. მაშინ მახსოვს ამ დელეგაციაში ერთადერთი ქალი ვიყავი მე და ორი ახალგაზრდა გოგონა იყო. ერთი იყო ფიქრიაჩი ხრაძე და მეორე არ მახსოვს კიდე ვინ იყო მასთან ერთად. მაგრამ ისე გააკეთეს, რომ ესენი სხვა ავტობუსში იყვნენ, მე სხვა ავტობუსში, რომ ჩვენ ერთმანეთს და ეს რაღაცა მომენტში მე ვკითხე, ვინ ხართ მეთქი თქვენ? და მეთქვა, ჩვენ წამეთან მოძრაობიდან ვართ. სხვადასხვა ავტობუსში ჩავსხეს მე და რა თქმა უნდა, იქაც კონსპირაციულად მოხვდით მე და ჩემი მეგობარი. შემთხვევით გავიგეთ, რომ ასეთი რამ ხდებოდა. ერთ-ერთმა პროფესორმა გითხრა, იყო ორი ავტობუსი, მაშინ იყო იქ ბევრი ცეკას მდივანი, ცეკას სხვადასხვა მდივნები იყვნენ, მთავრობის წევრები. გავიარეთ ეს მარშრუტი თავიდან ბოლომდე, არქეოლოგიური ძეგლები სადაც იყო და ნასტაკისის ველზე პრობლემა ექნებოდა არქეოლოგიურ ძეგლებს, მერე შემდგომ ჟინვალის წყალსაც ავთან ადიოდა და იქ ძალიან სერიოზული ეკოლოგიური პრობლემა იყო. როგორ თვლით, ეს კარიერი არ აქვს აბინძურებს ინდონეზე, როგორც სასმელ წყალს თუ არა? ეს კარიერი არ აქვს, აი კიდე უნდა ალბათ ასე ცალსახა ძნელია პასუხის გაცემა. და ბოლოს მივედით იმ გვირაბთან, გვირაბის პორტალთან, ასე ვთქვათ, საიდანაც იწყებოდა კავკასიონის გულის გამოჭრა. და დღეს ახლა ჩვენ თუ ლაპარაკობთ როკის გვირაბზე და ძალიან ბევრი ადამიანი სხვადასხვანაირი ინტერპრეტაციით ლაპარაკობს ამ გვირაბზე, ჩვენ მაშინ ეს პროექტი რომ განხორციელებული იყო, მივიღებდით ახალ, ასე ვთქვათ, კიდევ გვირაბს და კაცმა არ იცის რა დანიშნულება შეიძლება ქონოდა. მასალეთ მეთქი ბატონო. ბატონო იქნება რკინის შეულებრივი შოსე. ხომოდის გზა ხომოდის. სტუდენტებისა და ინტელიგენციის, არქეოლოგებისა და ისტორიკოსების არგუმენტირებული პრეტენზიების მიუხედავად, განსხვავებული აზრი ჰქონდა ხევსურეთის მოსახლეობას, რომელიც ტრანსკავკასიური რკინიგზის მშენებლობაში საკუთარი ყოფის გაუმჯობესებასა და დასაქმების პერსპექტივას ხედავდა. სამთავროც გვინდა, სავაჭრო ცენტრებიც გვინდა, ბაგაბაღიც გვინდა, სკოლაც გვინდა. თუ არ იქნება რკინიგზა, ვინ თამად ხევსურეთში მე აქ დავბერდი ქალი, ჩვენ იძულებული ვარ სტანდარტებზე. აი თურკინი გზა არ იქნა, მაგრამ გზა იქნა, სკოლები აშენდა, ყველაფერი ხედა. მასა წავიდეთ. კი ბატონო, ჩამოვალ ქალაქში და მომეცი სახლი დავსახლდები, რატო არა? კი ბატონო, ჩამობძანდები ქალაქში და მომეცი სახლი და ვიცხოვრებ. ჩვენი ახალგაზრდობა, ჩვენი სოფელი დაიცალა, ქალაქში წამოვიდა და ჩვენ რომ მოვკვდეთ აქ დამარხველი არავინ არ გვეყოლება. ჩვენი ახალგაზრდობა გასული აქედან და შეგვიწვით ხელი, გთხოვთ რომ რკინის გზაც გაგვიყვანეთ, გასაქანიც მოგვეცით ხელი, შეგვიწვით და ახალგაზრდობა დაუბრუნდეს ისევ სოფელში და დაუბრუნდეთ ისევ მთისწორო. ქალაქს რა გიხარიანთ თუ გლეხმა ხელი არ შეგიწვით? ჩინოთ თავი. წავიდეთ, მოვიპაროთ, ვიქურდოთ? ფიქრია მოვიდა ჩემთან და მითხრა რა ვქნათ, როგორ წავიდეთ წინააღმდეგეო. ხა მე ვიცოდი რომ ეს ლაპარაკი არ შეიძლებოდა, ვიღო ცარიელი ფურცელი და ასე ვაჩვენე ზედი. უნდა ჩამოიაროთ და მოაწერინოთ ხელს. ადგილობრივი მოსახლეობისა და პროექტის მხარდამჭერთა პროტესტის მიუხედავად, სტუდენტებისა და ინტელიგენციის ზეწოლით ზუსტად ერთ წელიწადში საბჭოთა ცენტრალური ხელისუფლება იძულებული გახდა დათმობაზე წასულიყო და ამ ერთი შეხედვით უტოპიური და საეჭო პროექტის განსახორციელებლად დაწყებული სამუშაოები სამუდამოდ შეეჯერებინა. მე მგონია, რომ მაინც ამ პროტესტმა თავისი გარკვეული გავლენა მოახდინა, თუმცა როდესაც შეაჩერეს, უკვე წავიდა ლაპარაკი. ვინ ეკითხებოდა ინტელიგენციას, ვინ კითხა ინტელიგენციას, რა მაგათი საქმე იყო, ან ვინ რა ანგარიში გაუწია? მაგას აფინანსებდა მოსკოვი და მოსკოვმა აღარ დააფინანსა. ესე იგი, იცით, აი ესე, და მე გაბითურება.
ჯერパスო მეგობრებო. ხალბატონებო და ბატონებო. ამა წლის 21-22 სექტემბერს თქვენთვის ყველასათვის კარგად არის ცნობილი. ერთ დიდ მნიშვნელოვან პრობლემასთან დაკავშირებით ილია ჭავჭავაძის საზოგადოების ინიციატივით მოეწყო თბილისში მიტინგი 2 დღის მანძილზე. ეს პრობლემა გახლავთ ყველასათვის ცნობილი დავით გარეჯიდან არსებული პოლიგონის საკითხი. არანაკლებ ხმაურიანი იყო დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის გადარჩენის მიზნით დაწყებული საპროტესტო მოძრაობა. 80-იან წლებში ამ ტერიტორიაზე საკავშირო სამხედრო პოლიგონი იყო განთავსებული. იქ მიმდინარე წვრთნები დავით გარეჯის უნიკალურ ფრესკებს სერიოზულ საფრთხეს უქმნიდა. გარეჯის ირგვლივ ატეხილი ხმაური ფართომასშტაბიანი სტუდენტური მოძრაობის დასაწყისად იქცა. ეს იყო პირველი ხმამაღალი და სახიფათო პროტესტი ქართველი ახალგაზრდების მხრიდან, რომელმაც საზოგადოების ყველა ფენის ყურადღება მიიპყრო. ჩვენ ერთადერთი მიზანი გვაქვს, რომ ვემსახუროთ ჩვენს ერს, ჩვენს სამშობლოს. ერთადერთი სამშობლო ჩვენთვის საქართველო. არ არსებობს, მე რომ ბავშვობაში მატყულებდნენ, სკოლაში რომ არც ისრულებს მეუნებოდნენ. არ არსებობს, ჩვენი სამშობლო არის ერთადერთი საქართველო. და უნდა ვემსახუროთ საქართველოს. იმათ გასახურად რახანის ტელევიზიით იწერება, მე დავთქვა, ვინც გოგონებს სცემდა ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებდა, იმათ გაცოტა დაფიქრდნენ მაინც ვიზე წამი ხელს და კიდევ ერთი, ვინც იარას მივიზნებდა. კი ბატონო, ჩვენ უთქვიათ სისხლი დაუღალავთ და რაღაცები. კი ბატონო, სისხლი იმ შემთხვევაში უნდა დაუღალავთ თუ გამართლებული იქნება. კი ბატონო, ჩვენ მზადავთ, აი თუ გინდათ ბესროლს, კი ის იარასო მივის ბესროლს, თუ ჩემი სისხლი გამართლებული იქნება როგორმე, თუ ეს გამომხსნელის ფაქტორს ვან შეგნის საქართველოში მზადავთ ამისთვის, კაცო ბესროლს როგორ გიწესრათ ეგეთი რაღაც ნათქვამი. თუ ჩვენ გაღწირა ჩვენ რომ წავალოთ, ჩვენ არ გაღწიროს მიწა ქართული. იქნება მიტინგი ამ საკითხთან დაკავშირებით. დესაქტი არ გადაწყდა იმ დაგვარად როგორც მე მოგახსენეთ, იმ მიტინგის ერთ-ერთი მონაწილე მეც ვიქნები. გარეჯის თემა უკვე შემოიტანა ძალიან დიდი მასობრიობა ამ მოძრაობაში და მე უკვე მართლაც გაჩნდა სტუდენტური მოძრაობა, სადაც არამარტო უნივერსიტეტის, არამედ სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტებიც ჩაებნენ და ჩაება მთელი საქართველო. არ იქნება არც ერთი საკითხი დაკავშირებული საქართველოს ყოველდღე დღესთან, დღევანდელობასთან, რომელსაც თქვენთან მონაწილეობის გარეშე, თქვენი მონაწილეობის გარეშე, თქვენი აქტიური მონაწილეობის გარეშე ჩვენ განვიხილავთ. პრობლემა არის ეკოლოგიური, პრობლემა არის დემოგრაფიული, პრობლემა არის ეროვნული. ეს საკითხები ასახვას დაკავს ჩვენს მუშობაში. მე პირიქით მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოახსენო აუტორიას განსაკუთრებით იაროს, ვინაიდან ისინი დაახლოებით რამოდენმე საათის განმავლობაში ასე გულმხურვალედ ხარს უჭერდნენ შეკითხვებსაც, ნაწილობრივ პასუხსაც, მაგრამ იყო ერთ სულონება, იყო ერთი მიზნისადმი სწრაფა და ეს არის ყველაზე მთავარი. აი ამისათვის ვიბრჯით, ეს არის ჩვენთვის ყველაზე მთავარი და მე ძალიან გთხოვთ, რომ მომავალშიც ერთ საკითხისადმი, პრობლემებისადმი იყოს ერთ სულონება, ურთიერთ გაგება, ურთიერთ პატივისცემა და არასეოს პრობლემა, რომლებსაც საქართველოს მისი პარტიული ორგანიზაცია, მისი ხალხი, ახალგაზრდობა ვერ გადაწყვეს. თქვენ ხართ ამის მამოძრაებელი ძალა, ამიტომ თქვენ უნდა იაროთ დიდა პლანზე თქონდა იყოს დემოკრატია ჩვენი საზოგადოებისთვის. გარესთან დაკავშირებით მე ისეთი დაამომივიდა მათ შორის იმდროინდელ თავდაცვის მინისტრთან იაზოთან, რომელიც ну დაუკითხავთ რა ის დადიოდა ესე ჩემს გარეშე, მაგრამ საქართველოსში ჩამოფრინდა ყოველ შემთხვევაში დილით გავხდა ცნობილი ჩვენი 9 საათზე. აინტერესებდა გარეჯის კომპლექსი, ვინაიდან დავალება ჰქონდა რომ გარეჯის კომპლექსზე საერთოდ ეს უნდა აღარ მოყოფილიყო პოლიგონი. და როცა დამიწყო ვაჭრობა, მე ვაჭრობას არ მოუსმინე და მოწმე მყავს ერთ ქართული ვაჟკაცი, რომელიც მეუბნებოდა რუსია საქმე მოდი მოვილაპარაკო და მე აღარ მოუსმინე. არ მოუსმინე იმის გამო, რომ აზრი არ ქონდა. აზრი არ ქონდა საუბარს, როცა დავალება გაქვს, შენ ხარ მინისტრი, უნდა შეასრულო პოლიგონის გაუქმების თაობაზე. ჩვენ ბედნიერები ვართ იმით, კერძოდ ჩემი თაობა ბედნიერი ვართ იმით, რომ ჩვენ მივაღწიეთ იმ დრომდე ცოცხლები დარჩით, როდესაც აი ასე ვითარებაში აქეთ სტუდენტები, აქეთ მასწავლებლები, აქეთ ცენტრალური კომიტეტის მდივანი, მთავრობის წარმომადგენლები გამომდივართ და თავისუფლად ვლაპარაკობთ ჩვენს აზრს. ამას დაფასება უნდა. ცუდად ნუ გამიგებთ. ამას დაფასება უნდა და გარკვეულად
ზონის გრძნობაც საჭიროა. ითქვა უმაღლესი ტრიბუნებიდან და ჩვენც ვამბობთ, დემოკრატია, მაგრამ დემოკრატიასაც სწავლა უნდა. ჩვენ არ ვართ მზად მთლიანად დემოკრატიისათვის, რომ ჩვენ ისე დავიბადეთ და გავიზარდეთ, რომ დემოკრატია სიტყვა სულ სხვანაირად ვიქადაგებდნენ რას ნიშნავს. კი გვესმოდა, რომ ეს ასე არ იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხმას ამაზე არავინ არ ვიღებდით. გასაგებია, რომ ჩემი თაობის და მომდენო თაობის ადამიანებსაც იმდენი, ასე ვთქვათ, გამბედაობაც, ვაჟკაცობაც და პირდაპირობაც არ გვაქვს, რამდენიც უფრო ახალგაზრდებს. შეიძლება ეს ასაკობრივი ამბავიც არის და მე ისიც არის გასათვალისწინებელი, თუ რა პირობებში გავიზარდეთ ჩვენ და რა პირობებში იზრდებიან უკვე ესენი. იმიტომ გამოვთქვამდი ასეთ აზრს, მე გავიზარდე საბჭოთა რეჟიმის პირობებში. მე გავიზარდე იმ დროს, როდესაც ჩვენ საშინელ რეპრესიებს განვიცდით. მიუხედავად ამისა, სხვათა შორის ჩვენი აზრი, ჩვენი დამოკიდებულება, ამხანაგები ერთმანეთში მეგობრები ვლაპარაკობდით კიდეს და ყველაფერს, მაგრამ ვთვლიდით, რომ ისეთი რეჟიმი არსებობს, რომ ცოტა სიფრთხილეა საჭირო. რაღაცა უნდა თქვა, მაგრამ უნდა თქვა ცოტა ისე, რომ დიპლომატიურად იყოს, რომ აი კი არ ამტრევ ტყუილად კარებს, არამედ ასაბუთებ, რომ იქნება ასე ჯობია, იქნება ასე უკეთესია. რადიონოვი იყო და ჰქონდა დისკუსია. Ну მე ვატარე ეს ეკლესიები და ვაჩვენებ ფრესკები რა არის, რა სიმდიდრეა, რას წარმოადგენს და აი იღუპება ყველაფერი ეს. და ცოტა გაუფრთხილდეთ ამას. ერთმა გენერალმა მითხრა, რომ ჩაბზანდიცო ჩემთან მანქანაშიო და მე რა უთხარი. რა იყო, მე ვთხარი, ადნახი ბარკა у вас здесь стоит, а изэтой мы говорит не можем здесь у нас как свои эти. Изэтой я говорю, адни хибарки вот это должно всё гибнуть. Без касатите с машину, я вам покажу, какая у нас хибарка. Чамсва манканаши. Ай миведит сруля цариел адгилас, миведит амоиция. Ис да шеведит манкалит. Ахла уко шемешида. Шеведит там бегнеба. Нажмёте на эту кнопку. Полетят вертолёты. Нажмём на эту кнопку, полетят самолёты. Нажмём на эту кнопку, выйдут БТРы и... Рогомоведит, Митха, давайте посмотрим и другие такие объекты. И говорит, не хочу, а Матха Шемешинда. Ну, ходи им асацром, ту мухте буда, и срацмасар, муэцоне будат. რომელში შევიდოდნენ, რომელიც აი ესე თავისით აიწეო და ჩემი თვალით უყურე, როგორ აიწია. ვიწა იყო, ბალახი იყო, არაფერი არ იყო. აიწია და სად შევედი? რას იზამდე? დავით გარაჯის ტერიტორიაზე სამხედრო წვრთნობისა და მძიმე ტექნიკის გადაადგილებასთან დაკავშირებით საბჭოთა საქართველოს ხელისუფლების პოზიციაც კატეგორიულად უარყოფითი იყო. სტუდენტების აქტიურობითა და ხელისუფლების პრინციპულობით ამიერკავკასიის სამხედრო სარდლობა იძულებული გახდა დათმობაზე წასულიყო. ეჩერდა, იმიტომ რომ დაინახეს, ჯერ ერთი რა დიდი იყო, ახალგაზრდები იყვნენ ძალიან ბევრი ამაში ჩაბმულნი და რაც მთავარია, ნუ რაღაცნაირად ეტყობა იმათ შორის იყვნენ ისეთი ადამიანები, ხა როდესაც მე იმ გამყავდა სხვადასხვა ეკლესიებში და იმაში იცით გრძნობდი, შტო რადი ბოგა შტო, ой господи какая прелесть, это же богатство, თვითონაც ამბობდნენ. Это культура, да мы имас вовнебоди, но это культура грузинского народа. Это не только грузинского народа, это культура, которая внесла в свой вклад в мировую цивилизацию. Давид Гарецзе, დღეს ხმას არავინ არიღებს, ვინაიდან აღარ არის პოლიგონი, მაგრამ ნახეთ რა მდგომარეობა იქ, იქ ახლოსაც არ გიშვებენ. მოძრაობის ძირითად საყრდენ და მამოძრავებელ ძალად ქართველი სტუდენტი ახალგაზრდობა იქცა. სულ უფრო ძლიერდებოდა უნივერსიტეტის პრესკლუბი, რომელიც თავდაპირველად ყოველგვარი პოლიტიკური კონიუნქტურისაგან თავისუფალი იყო. თუმცა სტუდენტური მოძრაობის რადიკალიზაციის ნიშნები უკვე არსებობდა. იყო ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც იყო ამალად კეთილგანწყობილი და მოწადინებული, რომ სტუდენტური მოძრაობა ყოფილიყო ძლიერი. იყო რაღაცა ფრთა, რომელსაც უნდოდა, რომ სტუდენტური მოძრაობა მოექცია ბუნებრივია საკუთარი გავლენის ქვეშ. რაც შეეხება ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლებს, ვამბობ, ჩვენ
ცდილობდით რომ კარგი ურთიერთობა გქონოდა ყველასთან, მაგრამ მაქსიმალურად ცდილობდით რომ სტუდენტობა მაინც ყოფილიყო თავისთავადი და დამოუკიდებელი ძალა. გამორჩეულად კარგი ურთიერთობა გქონდა ჩვენ ილია ჭავჭავაძის საზოგადოებასთან, ზურა ჭავჭავაძესთან, განსაკუთრებით მერაბ კოსტავასთან გქონდა ძალიან თბილი და ადამიანურად მართლაც საოცარი ურთიერთობა, იმიტომ რომ მერაბ კოსტავა ჩვენი თაობისთვის მაშინ იყო გაუტეხელობის ძალიან სერიოზული სიმბოლო და ადამიანი იყო ძალიან თბილი, არ შეიძლებოდა რომ ისადმე ეს გრძნობა არ ქონოდა. ცოტა უფრო დისტანცირებული ურთიერთობა ქონდა ზვიად გამსახურდიასა და გია ჭანტურიას ფრთასთან, თუმცა ურთიერთობა ყოველთვის არსებობდა და ყოველთვის ცდილობდით რომ ჩვენი მოქმედებები არ ყოფილიყო მათთვის რაიმეთი ხელისშემშლელი და ასევე ვთხოვდით ხოლმე მათ რომ რასაც ჩვენ გეგმავდით ის ყველაფერი უნდა წასულიყო ჩვენი სცენარით და არ გინდოდა ხოლმე რომ იქ შემოსულიყო რაღაც სხვა ნაკადები. რაღაცა დრომდე ეს ხერხდებოდა, მაგრამ რაღაცა დროის მერე უკვე რაღაც ზღარის გავლება სერიოზულად შეუძლებელი გახდა, იმიტომ რომ თვითონ უნივერსიტეტის სტუდენტებს შორისაც გაჩნდა უკვე ნელ-ნელა ისეთი ტალღა, რომელმაც უფრო რადიკალიზაციისაკენ წაიყვანა პროცესები. რა როგორ ფიქრობთ ამ გადასახედიდან, რატომ იქცნენ ეროვნული მოძრაობის ძირითად საყრდენად ახალგაზრდები? ახალგაზრდებაში, როგორც ჩანს, ზოგადად ასაკიდან გამომდინარე, დამოკიდებულებები არის უფრო მაქსიმალისტური და ბუნებრივია ყველა ტიპის განმათავისუფლებელ მოძრაობაში ახალგაზრდობა არის წარმართველი ძალა. მეცაც ვიტყვი, თუ ახალგაზრდობა არ მონაწილეობს რაღაცა პროცესში, საპროტესტო მოძრაობის პროცესს გულისხმობ, ის მოძრაობა ყოველთვის არის ძალიან ნაკლული, იმიტომ რომ ახალგაზრდობას მოაქვს ერთი გაუსრულობა, რასაც თქვენ ამბობთ, დაუინტერესებლობა, იმიტომ რომ ახალგაზრდობა არ არის დაინტერესებული, ვთქვათ, ხელისუფლების ხელში აღებით, რაიმე თანამდებობებზე მოსვლით და ბუნებრივად ახალგაზრდობის პროტესტი არის უფრო ბუნებრივი პროტესტი და უფრო ხალასი პროტესტი. ამავე დროს აი ეს რაღაცა მაქსიმალიზმი, რომელიც ახალგაზრდულ ასაკს ახასიათებს და შეურიგებლობა, ოღონდ კარგი გაგებით ვამბობ მე ამას, არაგარიგებულობა რეჟიმთან. და ბუნებრივი ახალგაზრდობა თავისთავადაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი და იმ მოძრაობის ინტერესშიც იყო, რომ ახალგაზრდობა ყოფილიყო წინა პლანზე. ვისაც ცნება საქართველოს დედიღმალზე გული, ვისაც ცნება ის აქტივარი, რასაც ქართველი ახალგაზრდობა დაასპექსა. თუმცა მათი შეურიგებლობა რეჟიმთან და ზოგადად განსხვავებულ აზრთან სულ უფრო ექსტრემისტულ ხასიათს იღებდა. მაგრამ ამბობდნენ, ეს ხალხი არ არის სანდელი, არისო ამას აკეთებდა კომუნისტური პარტიის ცენტრალური ორგანო კომუნისტი, რომელიც თაობებს შორის მენტალური და პოზიციური სხვაობა იმ პერიოდში ქართული საზოგადოებისათვის ყველაზე აქტუალური და სათუთი თემა იყო. უჩეთორდა молодежь отдельная интеллигенция отдельная, как же это может быть так? Молодежь — это наше будущее, цель наша. Наша цель, вы понимаете, повседневная цель, цель жизни нашей, это, вы понимаете, быть с молодежью и быть с будущим. Самые страшные, Александр Николаевич, самые страшные половинчатые. Лучше не иметь свободу, чем иметь наполовину свободу. Мы не должны делить так, молодежь не мы. Я не делю так. И вот вы характеризуете, что они интереснейшие. Я тоже согласен частично. Но у вас есть и документальные фильмы, где они проявляют себя. Есть экстремизм и есть еще другое, еще хуже экстремизм. С которым я не согласен. Не потому, что это присутствие Александра Николаевича, я хотел бы сказать. Не согласен. Мы не слушаем молодежь не потому, что не хотим. Нет, я слушаю, и все товарищи здесь присутствующие. Но то, что они ставят, им говорят, я не могу слушать. Я коммунист, я не могу слушать. Когда они говорят, что коммунистам нужно расстреливать, я не могу слушать. არათუ კომუნისტი ლიდერებისადმი გაჩნდა ასეთი დამოკიდებულება მაშინდელ საზოგადოებაში, ზოგადად განსხვავებული აზრისადმი გაჩნდა. და მე გაგახსენებთ ახლა აკაკი ბაქრაძე, რომელიც იყო ერთ-ერთი თვალსაჩინო და გამოკვეთილი ფიგურა ჩვენთვის, ძალიან საყვარელი ადამიანი, და მის ლექციებზე დასასწრებად შეიძლება ითქვას რაიონებიდანაც ჩამოდიოდა ხალხი, ტევა არ იყო ხოლმე,
და როდესაც აკაკი ბაქრაძე რაიმე განსხვავებულ პოზიციაში აღმოჩნდებოდა, არ ვიცი გახსოვთ ალბათ ასეთი რამ პარლამენტის მაშინდელი მთავრობის სახლი იყო ისა რუსთაველზე, აკაკი ბაქრაძეს დაუსტვინეს მიტინგზე გამოსვლის დროს. ბაქრაძეს უჭერდი მხარს და მე ვამბობდი რომ ღმერთმა მე შემაძლებიოს იმდენი რაც დავით აკაკი ბაქრაძემ გააკეთა მეთქი. ღმერთმა მე შემაძლებიოს მეთქი. მაგრამ აქ არის საქართველო, მთელი საქართველო. აქ უნდა იყოს აკაკი ბაქრაძე. რატომ არ არის ის? ამაზე წდება გული. აქ არ იყო აკაკი ბაქრაძე, ესე იგი თქვენ ასე მე ასე გავიგე, როდესაც გამოვიდნენ და აკბრძანეს, მათ თქვენს რომ ჩვენი სახელით მონაწილეობს სესიაზე აკაკი ბაქრაძე, ესე იგი ის იყო იქ შესული რომ ყველაფერი მოესმინა და თავისი სიტყვა ბოლოს გამოეტანა. მე ვფიქრობ რომ მან ძალიან ობიექტური გააცხადება და საინტერესო გააცხადება გამოიტანა იქიდან. თქვენ ბრძანეთ რომ ის თქვენი მასწავლებელი იყო და არ უშვებდით თქვენ მის ლექციას და არის, მე მაგას არ უარყოფ. ძალიან კარგად მახსოვს სახალხო ფრონტი, როცა იქნებოდა და სახალხო ფრონტის შექმნა ძალიან გავდა იმ პროცესებს, რაც ბალტიისპირეთში მოხდა. ყოველ შემთხვევაში იმ სქემით ხდებოდა. ბალტიისპირელები ძალიან ხშირად ჩამოდიოდნენ ჩვენთან და ძალიან ჭიდრო და კარგი ურთიერთობა ჰქონდა მათთან, მაგრამ საქართველოში ჩაითვალა, რომ ბალტიისპირეთი მიდიოდა არასწორი გზით და უფრო რადიკალური ქმედებები იყო საჭირო და ამ დროს მაგალითად დაუპირისპირდნენ სახალხო ფრონტსაც და მახსოვს დაპირისპირება მერაბ მამარდაშვილთან, რომელსაც ვერანაირად ვერ დააკავშირებდი ხო კომუნისტურ წყობასთან და იმ იდეოლოგიასთან, მაგრამ რა კიდე ის იყო განსხვავებული აზრის მატარებელი, ასე მოხდა. ვინმე თუ უკვირს რომ ხალხში და ხოლმაში ყოფილიყო ის რომ ყოფილიყო სიძულვილი კომუნისტურ რეჟიმის მიმართ, ყოფილიყო რომ საქართველო უნდა განთავისუფლებულიყო ამ მარწმუნე რაშვაში პოლა, ეს იყო ბრძოლა, ესე იგი იმპერიის წინააღმდეგ, რომელსაც ყავდა დამონებული. რაც ეხება კონკრეტულ ადამიანებს, ჩვენ უამრავ კონკრეტულ ადამიანებს, რომლებიც იყვნენ კომუნისტური პარტიის წევრები, რომლებიც იყვნენ ცენტრალური კომიტეტის ესე ვთქვათ მუშაკები, მუშაობდნენ, ჩვენ ქონდა ძალიან ნორმალური ადამიანური ურთიერთობა. მაგრამ თვითონ სისტემისადმი რომ იყო მტრული და უნდა ყოფილიყო, როგორ მასში სხვა შემთხვევაში ეს გაუგებარია. 90-იანი წლების დასაწყისში საქართველოში ეროვნული მოძრაობა საკმაოდ მოძლიერდა. ახალი საზოგადოებრივი პოლიტიკური სინამდვილე ერთიანი, ძლიერი და ავტორიტეტული ორგანიზაციის ჩამოყალიბებას ითხოვდა, რომელიც ბალტიისპირეთის ქვეყნების მსგავსად ალტერნატიული პოლიტიკური პროგრამის საშუალებით ეპოქანური ცვლილებებით გაჩენილ ისტორიულ გამოწვევებს სათანადო პასუხს გასცემდა. მიუხედავად იმისა, რომ ეროვნული მოძრაობის აშკარა ლიდერების, ზვიად გამსახურდიასა და მერაბ კოსტოვას მიერ დაარსებული ჰელსინკის კავშირი 1975 წლიდან არსებობდა, ასეთ ანგარიშგასაწევ ორგანიზაციად გახდომის შანსი იმ პერიოდში მხოლოდ 1987 წელს დაარსებულ ილია ჭავჭავაძის საზოგადოებას ჰქონდა, რადგან ეროვნული მოძრაობის თითქმის ყველა ძლიერი ფიგურა თავდაპირველად ამ ორგანიზაციის ირგვლივ გაერთიანდა. მისი ერთ-ერთი ლიდერი ზურაბ ჭავჭავაძე კი თანდათან გამორჩეულ პოლიტიკურ ფიგურად ყალიბდებოდა. ილია ჭავჭავაძის საზოგადოება იყო პირველი ორგანიზაცია ეროვნული მოძრაობის ბრმშო, სადაც ყველა ვიყავით გაერთიანებული. მეხედველობაში ვართ არაფორმალური ორგანიზაციები, რომელიც არ იყო რეგისტრირებული საბჭოთა კანონების მიერ. შემდეგ ილია ჭავჭავაძის საზოგადოებას გამოიყო მეოთხე დასი, შემდეგ გამოიყო ჩვენი ეროვნული ფრონტი, ჩამოყალიბდა წმინდა ელებათის საზოგადოება, შემდეგ წარმოიშვა ეროვნული დემოკრატიული პარტია და რამდენიმე იატაკქვეშეთა ორგანიზაცია, თქვათ რესპუბლიკური პარტია. რომელს უნდა გაერთიანებია საქართველო თუ არა ილიას და მის ლოზუნგს ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყოდეს. მაგრამ დაფუძნდა ეს და წარმარა დაიწყო ამან ფილიაცია, დიფერენციაცია. გარბოდენ. თუ ჩვენ ქართველებს მართლა ძალიან გვიყვარს საქართველო და პირველ რიგში მისი დამოუკიდებლობა მისად ვისწრაფოდით, რატო უნდა გავერთიანებულიყავით ერთ? მაგრამ აქ უკვე გამოჩნდა, აი მარტო ქვეცნობიერ დონეზე მე ცნობიერ დონეზეც რომ აი დიდი ჩვენი მეფე მეფეპოედი არჩილი ამბობ და უჩემოთ ესე არ წესა ქართველ და ასე და უჩემოთ მინი მღერათა. როგორ ამ დროს გამოჩნდა ამბიციები რომ მე უნდა მოვიდე სათავეში და ამდენ მეყო სათავეში თუ არ მოვა, ჯერ მე უნდა მქონდეს თავის პარტია. და თითოეულ ლიდერს რომ დამახსო 6-7 პარტია შეიქმნა ბაზაზე. და ყველა ლიდერები გახდნენ პატარა ლიდერები. ჭავჭავაძის საზოგადოებაში ყველა ეროვნული ძალები არ იყო. მაგალითად ზვიად გამსახურდა იქ არ იყო. ის თავისი ის ჰქონდა, თავისი მრევლი ჰყავდა იქო. ამ ეკლესიის 18 მარტს
რუსთაველის სახელობის აკადემიურ თეატრში შედგა დამფუძნებელი კრება სრულიად საქართველოს რუსთაველის საზოგადოებისა. ამ პერიოდში შეიძლება ითქვას ხელისუფლებამ ეროვნულ მოძრაობას რუსთაველის საზოგადოება დაუპირისპირა, რომელშიც ძირითადად ინტელიგენციის წარმომადგენლები იყვნენ გაერთიანებულნი. რუსთაველის საზოგადოების პირველ თავმჯდომარედ ირაკლი აბაშიძე აირჩიეს. მოგვიანებით კი ის აკაკი ბაქრაძემ შეცვალა. ახალი საზოგადოებრივი პოლიტიკური ორგანიზაციის დაარსებას ეროვნული მოძრაობის ლიდერები და მათი მხარდამჭერნი ეჭვის თვალითა და ცინიზმით შეხვდნენ. ხოდა რუსთაველის საზოგადოება შეიქმნა როგორც ოთხის გამოშვების საშუალება. ჩაუყენა სათავეში ირაკლი აბაშიძე, რომელიც იყო ახლა ვთქვათ კომუნისტური ფრთის წარმომადგენელი იყო, მაგრამ რაღაცებს აკეთებდა, პატრიოტული გზნობა ჰქონდა, მისაღები კაცი იყო. ჩაუყენა სათავეში, მაგრამ რა თქმა უნდა რუსთაველის საზოგადოება გარდა ასე ვთქვათ კოსმეტიკური ზომებისა არაფრის არც გამკეთებელი იყო და არც მომთხოვდი. გავითვალისწინოთ ის პირობებიც, რა პირობებშიც უხდება ამ ორ საზოგადოებას. ერთ ფაქტიურად არა ლეგალური სახით უწევს მუშაობა, მეორე კიდე ყოველგვარ დახმარებას ღებულობს სახელმწიფოდან, თუნდაც იმისათვის, რომ ხელი შეუშალოს ილია ჭავჭავაძის საზოგადოების მეოთხე დასის მუშაობას, რომ ხალხის მასების ყურადღება მიიპყროს და ამით ჩამოაშორეს ამ საზოგადოებას მოაზროვნე თუ მოაზროვნე არა, ყოველ შემთხვევაში ლოიალურად დამოკიდებული ხალხი. ერთი კითხვა თუ შეიძლება კიდევ. აი თქვენი დამოკიდებულება ვთქვათ რუსთაველის საზოგადოების პრეზიდიუმის რამოდენიმე წევრს დაგისახელებთ მე თქვენ. აკაკი ბაქრაძის, მარიკა ლორთქიფანიძის, ოთარ ჭილაძის, გურამ გეგეშიძის, ამათ მიმართ თქვენ ვზანდეთ რომ ის ლეგალური საზოგადოება არის, ილია ჭავჭავაძის საზოგადოება არალეგალური და ამიტომ ხარდაჭერა აქვს რუსთაველის საზოგადოებას ილია ჭავჭავაძეს არა. აი ეს ადამიანები მის მე დაგისახელებთ. თქვენში ავტორიტეტით, სიყვარულით, პატივისცემით სარგებლობენ თუ არა და უწევთ თუ არა მათ ას თქვენ ანგარიშს? ესა რაღაცა ანგარიში არ გაუწიო ისეთ სახელოვან ადამიანებს, როგორც რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ, ეს ალბათ ბეცობა იქნება, რა პოლიტიკური ბეცობა, მაგრამ უნდა მივაქციოთ ყურადღება რა მხრივ დავაფასებთ იმათ ამაკს. ისინი როგორც მეცნიერები, მოღვაწეები, კარგი ადამიანები არიან, მაგრამ დღესდღეობით როცა აშკარად აი დღეს უჭირს საქართველოს არჩანან, ისინი ხალხის გვერდით, ხალხის გვერდით კი არა, მათ მეტი მოეთხოვებათ, ისინი ხალხის წინამძღოლები უნდა იყვნენ და არათუ წინამძღოლებას, არამედ თანადგომასაც ვერ ისრულებენ. თავიდან ჩვენ ისე აქტიურად ჩავებით და ენთუზიაზმით მივიღეთ ეს, რომ აი ინტელიგენციის გაერთიანება მოხდება, ამ ინტელიგენციას საშუალება ექნება თავისი რაღაცა აზრი გამოთქვას, თავისი პროგრამა შექმნას, თავისი გეგმები შექმნას და მიმართოს ხელისუფლებას, რომ ნელ-ნელა იქნება საზოგადოებას, რომ ნელ-ნელა იქნება გამოვიდეთ ამ საშინელი კრიზისული მდგომარეობიდან. მაგრამ სიმართლე გითხრათ, თავიდან ხა სწორი იყო ეს თუ არ იყო, ჩემი აზრით არ იყო სწორი. დაიწყო საზოგადოებრივი აზრის შექმნა, რომ რუსთაველის საზოგადოება შექმნა ხელისუფლებამ, შექმნა ჭავჭავაძის საზოგადოების წინააღმდეგ, შექმნა ეროვნული მოძრაობის ჩახშობის მიზნით, რომ ვინც იქ არიან, ეგენი არიან მოღალატეები, ასეთები, ისეთები. განსხვავებული ვითარება გახლდათ ბალტიისპირეთსა და მეზობელ სომხეთში, სადაც საკუთარი ინტელექტუალური ელიტის უსიტყვოდ სჯეროდათ. მის პატრიოტიზმსა და კეთილსინდისიერებაში ეჭვი არავის შექონდა. მაშინ მომახსოვს, ორჯერ ჩამოვიდნენ აქ, ვითხრეს, გლაპარაკებოდნენ, გურჩევდნენ პირდაპირ, რომ მოიქცევით ასე. არ გამოვიდა ორჯერ. არაფერი არ გამოვიდა. ეთყობა იყო რამდენიმე კაცი ისეთი, რომელთაც ახალგაზრდობა, ნუ მომა შემდეგი თაობა უფრო მეტ ანგარიშს უწევდა და ისინი ეთყობა ძალიან ძლიერად მუშაობდნენ ამ საბჭოთა პერიოდის ინტელიგენციის წინააღმდეგ. რანაც ჩემის აზრით უარყოფითი გავლენა მოახდინა ჩვენს ეროვნულ მოძრაობას. აქ რომ გაერთიანება მომხდარიყო, იქ სამი ქვეყანა გაერთიანდა ფაქტიურად. ყველამ ერთმანეთს ანგარიში გაუწია. თუ ვინმე რამე დაფასება ჰქონდა, ყველას ასე ვთქვათ ანგარიში უწევდა. აქ კი იყო მხოლოდ უარყოფითი დამოკიდებულება. მე რომ უთო კაკო ბაქრაძე ეცადა, რომ აი ეს გაეკეთებინებია და მოდერნიზაციები ასე ვთქვათ, უარყოფეს ვერ მიაღწია. ჩვენ გამომავლობა შეგვაჩვენეს. ამიტომ ვიღოთ ერთად, თუნდაც ცოტა ხნით.
რომ ის სისხლისწვეთი აღარ ჩავარდეს. მისთანები საზოგადოებამ რაც დაატონა საკითხები და იყო ფაქტიურად ის მხარს უბამდა ეროვნულ მოძრაობას, მაგრამ მაშინვე წავიდა. ამას აკეთებენ იმიტომ, რომ ხალხი მოატყუონ და სიამდვილეში ეგერი მთავრობის მიერ დაყენებულია. მე გეკითხები, ვინ დაგვარა ჭირდება თوارა თავისუფლება ჩვენ? ვინ დაგვარა? აუცილებელია. ამისათვის რა არის საჭირო? საქართველოს ამისათვის არის საჭირო ნებისმიერი ჩვენი მოქმედება იყოს ღირსეული მეგობრებო. ამავე დროს ასაფრენია გონიერი, მაგრამ გეურებით. ღირსეული და გონიერი ერთმანეთს არ ცვლება არასოდეს. რადგან ღირსება და გონება ერთად დგას. და უღირსებს ყოველთვის წარწმეულია გონება ღვთისმიერ. ეროვნულ მოძრაობაში საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის ტაქტიკურ ნაწილში ერთიანობა თავიდანვე დაირღვა. ახალ ქართულ პოლიტიკურ ორბიტაზე ორი ძირითადი ფრთა გამოიკვეთა: რადიკალები და ლიბერალებად წოდებული ზომიერები, ისინი ვინც ევოლუციის და ისინი ვინც რევოლუციის გზით აპირებდნენ საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლას. იცით, ეროვნული მოძრაობა მაშინაც არ იყო ერთიანი, როგორც თქვათ, რაღაც ილუზია არსებობს. სიტყვა რადიკალიზმიც ძალიან ხშირად გაისმოდა და უმორჩილებობა რადიკალიზმი ასე შემდეგ. ამ საკითხში ერთიანობა ეროვნულ მოძრაობაში არ ყოფილა. ის უნდა ყოფილიყო კონკრეტული მიზანდასახულობა აქციების. რა თქმა უნდა, დამოუკიდებლობაზე უნდა ყოფილიყო საუბარი, იმიტომ ის ვისაც ლიბერალებს ეძახდნენ, ეს თავიდან მოგეხსენებათ, რომ ჭავჭავის საზოგადოება შეიქმნა, მერე მოხდა უკვე სხვა ორგანიზაციების გამოყოფა, რომლებიც თავს რადიკალებად აღიქვამდნენ. და აი ეს მიმართულება, ასე რომ ვთქვათ, რომელსაც ისინი ლიბერალებს უწოდებდნენ, ისინი თვლიდნენ, ну თვლიდით შემდა პირველ პირში თქვენ რომ ეს მონაწილეობდი ამაში და ამ პოზიციას ვიზიარებდი, თვლიდით რომ ყოველ კონკრეტულ აქციას უნდა ქონოდა რაღაც მიზანდასახულობა, იმიტომ მარტო დამოუკიდებლობის ლოზუნგი არ კმაროდა, ჩვენ ასე ვთვლიდით. რა თქმა უნდა, დამოუკიდებლობის ლოზუნგი აუცილებლად უნდა ყოფილიყო და ჩვენი საბოლოო და მთავარი მიზანი ეს იყო, მაგრამ ჩვენ გვინდოდა რომ ცოტა დამოუკიდებელი გახდებოდა საქართველო, მას საჭიროა ნაკლები პრობლემები ქონოდა და იყო საკითხები, რომელიც მაშინვე უნდა გადაწყვეტილიყო. იმედი ვარ მგონია, რომ ილია ჭავჭავაძის საზოგადოება დამოუკიდებლობის საქმეში რადიკალური ბოლოს ილია ჭავჭავაძის საზოგადოებას და ძალიან ორგანიზაციას მიაჩნდა, რომ ქვეყანაში დამოუკიდებლობა უნდა მოპოვებულიყო არჩევნებში მონაწილეობის გზით. ამაში მაინცდამაინც ისინი არ წლებოდნენ, რომ ისე შეიძლებოდა და ასე შეიძლებოდა. მაგრამ მე მგონია, ხო თამიკო ჩხეიძე დამოუკიდებლობის საქმეში რადიკალი არ იყოს. ეგონო ხაბერნია ყველა შეიძლება იმდა რომ რადიკალიზმი შეიძლება მეთოდებში იყოს განსხვავებული. თავისუფლების საკითხი რადიკალი არ არის მხოლოდ მონა. შეიძლება ეროვნულ მოძრაობაში ტაქტიკასთან დაკავშირებით იყოს ასთა სხვა. ეს სხვათა შორის თქვენ ვერ მომიყვანთ ვერცეთ ქვეყანას. საფრანგეთი, ამერიკა, ინგლისი, რომელ სადაც ეგეთი რამე არ, ყველგან იყო განსხვავებები ასთა სხვა. ეს აბსოლუტურად ყველგან ხდებოდა, რომ იყო მთელ სხვადასხვა ფრთებს შორის ძალიან წვავე დაპირისპირება, განსხვავებული მიდგომები, აზრები. ეს ნორმალური მოვლენა. ეს ტერმინოლოგია, რომ ვიღაცა არის შეურიგებელი ოპოზიცია და იგულისხმება, რომ ვიღაცა არის შერიგებელი ოპოზიცია, ეს ბლეფი მოგონილი იყო იმათ მიერ, ვინც შეურიგებელი დაირქვა. ბევრი მათგანის მოქმედება შემდეგში გამოჩნდა, როგორი შეურიგებლები არიან გამოჩნდა. მაგრამ თავიდანვე, როცა ეს ტერმინები გაჩნდა, შემრიგებელი არავინ არ იყო, ყველა იყო შეურიგებელი. 1998 წლის 12 ნოემბერს პოლიტიკურმა ორგანიზაციამ მეოთხე დასმა იპოდრომის ტერიტორიაზე პირველი სანქცირებული მიტინგი გამართა. თავყრილობას 30,000-მდე ადამიანი დაესწრო. მაშინ პირველად გაიჟღერა მოთხოვნებმა საბჭოთა კავშირის კონსტიტუციის შეცვლებათა გაუქმების, საქართველოს მოქალაქის სტატუსის შემოღების, ეროვნული არმიის შექმნისა და დემოკრატიული მრავალპარტიული სისტემის დაშვების შესახებ. მიტინგზე გამოთქმული მოთხოვნები არც იმ პერიოდში ეწინააღმდეგებოდა სახაზრს, თუმცა აქციის ზოგადი ფსიქოლოგიური განწყობა მაინც დაძაბული იყო. მაშინ პირველად გამოჩნდა ის ლოზუნგებიც, რომელმაც ეროვნული მოძრაობის დინებას საკმაოდ სახიფათო მიმართულება მისცა. ოთხმოციანი წლები მართლაც საბედისწერო აღმოჩნდა საბჭოთა ეპოქისათვის. მისი რყევის პარალელურად სისხლიანი ასოებით იწერებოდა კავკასიის თავისუფლების მოყვარე ერების უახლესი ისტორია. ნანგრევების ქვეშ ყოფნის საშინელებას დიდხანს გამოცდის უბრალო ხალხი.
Я не боюсь. Я боюсь от ненависти. Кто виноват? Я кому обращаться? Кому? Кто виноват? Ну хорошо, здесь в Грузии не осадили. А на Горном Карабахе, в Ливии, кто виноват? Ну как не надо? Вы должны виноват.